თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu șețdebi, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა. Socialul Xelși activiste mașei mușaves, cuernis de asațavata, șemdugomi gavitarevis, ara oficialuri gegma. Romelica se vei mimartulia, ucrainis, ara pirdapir de asahmareblat. Sul rapunctiani gegma, romesa cacue gagacnot. Ezga da cema jokeria, medatolic ligadzevart, cuern gvismet, radio zolica la chiseterși, FM, așui da cera gamarjoba. Pirveli, unda mohtes ocupații scanonis gazlieleba, da uprom capio nateli de etnișonat schadi agiarebarom, Sakartvelo paktobriv omshia rusetan, sanam qvela okupirebuli teritoria ar dabrundeba da Sakartvelo ruset choris ar gaphomdeba shesamomis chetakhmeba. Meore, Sakartvelos mokhalake imavdroulat ar sheizleba iqos im kveqnis mokhalake, romelits saomar mdgomareobashia Sakartvelostan. Ama savaraudot konstitutsiis tsvelba dasjirdeba, tumtsa shezadzloa es punkti tsinamdegobrivi iqos da igive shedegis upro realistur demokratiuli gzaunda moinakhos. Mesame, Sakartvelos teritoriaze igrdzaleba nebismieri sakhmtsipo an biznes dokumentatsiis tsarmoeba, mat shoris nebismieri servisis dokumentatsia tris enaze. Biznesis tsarmoebashi, mat shoris servisis mitsodebis segmentshi, romelits moitsavs reklamirebas, banerebs, meniuebs da ase shemdeg, dasoshvebia kholot sakhmtsipo ena. Abkhazetis teritoriaze aseve abkhazurat. Მეოთხე მკაცრდება ნატურალიზაციის კანონი და მაღლა იწევს სახელმწიფო ენის საგამოცდო კრიტერიუმების თამასა. Მეხუთე, პუნქტი პირველის შესაბამისად რუსეთის ყველა მოქალაქე უნდა განხილული იქნას როგორც მტრული ქვეყნის მოქალაქე და სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით ყველა მადგენი შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების ხრიდან უნდა მოექცეს განსაკუთრებული მონიტორინგის ქვეშ. Ასია სხვა ქვეყნებში. Მეექვსე, მტრულ სახელმწიფოსთან ცხადდება სავიზო რეჟიმი, მტრული სახელმწიფოს მოქალაქეები სავიზო რეჟიმის ამოქმედებიდან სამ თვეში უნდა გავიდნენ ქვეყნიდან და ხელმეორედ შემოვიდნენ საქართველოს საკონსულოში აღებული ვიზის საფუძველზე. Ვიზა არ გაიცემა საზღვარზე, გამონაკლის წარმოადგენს პოლიტიკური ტოლვილები, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო მფარველობს. Მაგალითად, ლია ახიჯაკოვას, ბიგოვის ან ალაბუგაჩოვას გასი ტიპები თუ მათ მოუნდებათ აქ ტოლვილად მიღება უნდა მივიღოთ. Meșvide, trulii ქვეყნის მოქალაქეზე რეგისტრირებული ქონება და ბიზნესი ექვემდებარება გადასახადების სპეციალური მაღალი დაბეგვრის რეჟიმს. Მტერი ქვეყნის მოქალაქეს უბრალოდ აღარ უღირთ ამ ქონების ფლობა, ამ ბიზნესის წარმოება და ყიდიან. Merve, ყველა იმ მოქალაქეს, რომელსაც დარღვეული აქვს ოკუპაციის კანონი, ავტომატურად ცხადდება პერსონა ნონ გრადად და მისი ქონების ბედი სპეციალური სასამართლო განხილვის საგანი ხდება. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათკვირის გარდა. Tu daecemi, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu șețdebi, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა.